მოგესალ მებით დანიის პრინცო სალამით ჩემგან ბავშვობის მეგობრებო ეს გული გიცნობთ როგორ მიდიან დღეები თქვენი ბედნიერ მივართ იმით რომ არ ვართ ჩვენ მეტის მეტად ბედნიერები საპრობილეში მოსულებს ხედავთ ბეცრა შესწოდეთ ასეთი ნედავ საპრობილეში ხელმწიფიშვილო ბნელი ციხია დანია მართლაც და ქვეყანასაც ბნელეთი მართავს სწორედ ასეა აქ არ ღირს დაცდა რა ვქნათ გულს ასე არ უნდა ფიქრი მე არ დაგწრა ხალთ ეს ყველაფერი წარმოსახვა მხოლოდ გონების კარგი და ცუდი როდი არსებობს მას თვითონ კაცის გონება შექმნის სიმართლეს ამბობთ სიმართლეს ამბობთ სიმართლეს ამბობთ სიმართლეს ამბობთ მიგიმით მეგობრებო შეხედეთ აქეთ მოემართება სახიობების ერთგული გუნდი ერთი მეორეს როგორ ემთხვევა ძალიან კარგი ძალიან ცუდი მოხარული ვარ ერომისე უხედავთ ჩემი წუხილი დარჩენილია თქვენი თამაშის მხოლოდ იმედად იქნებ გაფანტოთ ეჯვები გულის ახლა დანია ელი სპექტაკლებს ხოვთი თამაშეთ თუ ვცაღა ვიცი ცხოვრების თამაშს უერას დაკლებთ როგორც ისურვებთ დანიის პრინცო იბრძანებ პოლონიუს მსახიობები დააბინავე მადლობთ ნდობისთვის თქვენ ეს საქმე ნუ გედარდებათ ისე იქნება ყველაფერი როგორც შეფერით დაეკადრებათ უცნაურს ამბობ ქვემნად რომ ყველას ჩვენ საგადრისი მიუძღვავთ წრფელი შენ დამიჯერე მაშინ არავის არასდებოდა მძიმე სასჯელი მძიმე სასჯელი Message jelly, jelly. See message.